მოგესალმებით, მე ვარ ნათია შევარდენიძე, ინგლისური ენის ლექტორი. მინდა გითხრათ, რომ როცა დარეგისტრირდებით Alter Course G-ზე და შეიძენთ სააბიტურიენტო პაკეტს ან ინდივიდუალურ საგანს, თქვენ მიიღებთ წვდომას სრულ სააბიტურიენტო პროგრამაზე. კურსი მოიცავს ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის მიერ შედგენილ პროგრამას ინგლისურ ენაში და შედგება 6 ძირითადი ნაწილისგან. პირველ ნაწილში, რა თქმა უნდა, დეტალურად გაგაცნობთ ტესტის სტრუქტურას და ვისაუბრებთ შეფასების რუბრიკაზე. მეორე ნაწილს დავარქვით Use of English, სადაც დეტალურად გაგაცნობთ ინგლისური ენის გრამატიკის იმ საკითხებს, რომელიც შედის პროგრამაში. რა თქმა უნდა, გვექნება სავარჯიშოები, თეორიული მასალა და დამატებითი რესურსები, რომ განიმტკიცოთ თქვენი ცოდნა. მესამე ნაწილი მოიცავს ლექსიკურ მასალას, სადაც თემატურად გაგაცნობთ იმ მნიშვნელოვან სიტყვებს და ფრაზებს, რომლებიც საჭიროა ტესტის წარმატებით დასაძლევად. შემდეგ უკვე გვექნება, რა თქმა უნდა, ტექსტის გააზრების და მოსმენის უნარების განვითარების სავარჯიშოები, სასარგებლო რჩევები. გაგაცნობთ, როგორ დავწეროთ ესე, თავისი დეტალური ინსტრუქციებით, რჩევებით, მაგალითების განხილვით და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ მარტივი და გასაგები ენით ახსნილი თეორიული მასალა და ასევე დამატებითი სავარჯიშოები ნებისმიერ მონდომებულ ახალგაზრდას დაეხმარება, რომ ხარისხიანად მოემზადოს ეროვნული გამოცდებისთვის და მომზადებული შეხვდეს ტესტს.